ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა სხვადასხვა სფეროში მოღვაწე დამსახურებული ქალბატონები მოინახულეს და ქალთა დღე მიულოცეს. დეპუტატები ვეტერან ტანმოვარჯიშეს ნადეჟდა ორლოვასა და დამსახურებულ პედაგოგს ანა გოგეშვილს ესტუმნენ. რეგიონის კანონმდებლებმა დაღვაწმოსილ ქალბატონებს ყვავილები და ტკბილეული მიუტანეს. ჩემთვის ნამდვილად სასიხარულოა დღევანდელი დღე, რადგან ვახსოვარ ადამიანებს, რისთვისაც დიდმადლობას მოახსენებ მათ. ჩვენს ქალაქში, ჩვენს რეგიონში ბევრი წარმატებული ქალბატონია, მათ შორის გამორჩეულებები ბრძანდებიან ქალბატონი ნადეჟდა და ქალბატონი ანა თავისი დამსახურებით, განვლილი გზით, ღირსებით. შესაბამისად, დღეს ჩვენ მათ ვსტუმრობთ, რათა მიულოცოთ გაზაფხულის დადგომა, გაზაფხულის დღესასწაულები და შესაბამისად ყველა ქალბატონს მიულოცოთ წელიწადის ამ ულამაზესი დროის მობრძანება.